მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო ასეთ თემაზე. ტაროს გაშლა ურთიერთობასთან დაკავშირებით. ჩვენ ვისაუბრებთ ურთიერთობაზე. ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ და მისმინეთ. შეიძლება თქვენზე გაჟღერდეს ეს ინფორმაცია. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით 6 პოზიციად. 6 შეკითხვას დავსვათ. პირველი შეკითხვა: რას ფიქრობს ის თქვენზე? მეორე შეკითხვა: მისი გრძნობა თქვენს მიმართ? მესამე შეკითხვა: დარდობს თქვენზე? მეოთხე: ინატრებდა თქვენს დაბრუნებას? მეხუთე: იქნება მისგან ნაბიჯები? მე-6-ე: თქვენი შეხვედრა, თქვენი ერთად ყოფნა. ნახოთ, საინტერესო შეკითხვებია, მინდა გითხრათ და დარჩით, ვისაც აინტერესებს ამ შეკითხვებზე პასუხები. აი მაგალითად, ვისაც აინტერესებს, რას ფიქრობს ის თქვენზე? პირველი. მეორე: მისი გრძნობა თქვენს მიმართ? მესამე: დარდობს თქვენზე? მეოთხე: ინატრებდა თქვენს დაბრუნებას? მეხუთე: იქნება მისგან ნაბიჯები? და მე-6-ე: თქვენი ურთიერთობა, თქვენი ერთად ყოფნა. აი აქ ბოლო არის ეს. დავიწყოთ. პირველი: რას ფიქრობს ეს პიროვნება თქვენზე? რას ფიქრობს ეს პიროვნება თქვენზე? ეს პიროვნება თქვენზე ფიქრობს, იცით რას? რომ თქვენ ხართ მისთვის საჩუქარი ღვთისგან, რომ თქვენთან ძალიან კარგად გრძნობდა თავს და რაც მოხდა, ეს ყველაფერი არ უნდა მომხდარიყო. ეს რომ ეს იყო რაღაცა შეცდომა, რომ ვერ გაუფრთხილდა ამ ურთიერთობას და ასე და ასე შემდეგ. ეს ურთიერთობა, ანუ თქვენ მისთვის ხართ ძალიან ძვირფასი. მეორე შეკითხვა: მისი გრძნობა თქვენს მიმართ? მისი გრძნობა თქვენს მიმართ, ნახეთ, ვიღაცის ინფორმაციას როგორ კითხულობს. მისი გრძნობა თქვენს მიმართ არის, ნუ, სასწაული. ეს ადამიანი თქვენზე სერიოზულად ფიქრობს, მთელი სერიოზულობით, და გამოვიდა ათიანის თასები. ათიანის თასები ეს ასოცირდება დაოჯახებასთან, ერთად ყოფნასთან, დიდ გაგებასთან, ჰარმონიასთან, შვილებთან, ცოლთან, ოჯახთან და ასე შემდეგ. მესამე: დარდობს თქვენზე? კი, დარდობს. რვიანის თასები ამოვიდა. დარდობს თქვენზე, თქვენს გასვლაზე, რომ თქვენ ურთიერთობაში არ ხართ. აი ამაზე დარდობს. და ვნახოთ, აბა, როგორ გრძნობს თავს. როგორ გრძნობს? საშინლად. საშინლად გრძნობს თავს. ათიანის ხმლები ამოვიდა. ისეთი არკანები ამოდის, რომ საჯარო გაშლის დროს ასეთი არკანები არ ამოდის ხოლმე. პირდაპირ პასუხობს აი ამ შეკითხვებზე. მე-4. ინატრებდა თქვენს დაბრუნებას? აბა, ვნახოთ. ინატრებდა თქვენს დაბრუნებას? კი, ინატრებდა. და სხვადასხვაგვარად ინტუიციაც აქვს. ინტუიციურად ეს ადამიანი ფიქრობს თქვენზე და ვინაიდან და რადგან ჩვენ ყველანი ერთ ინფორმაციულ ველში ვართ ჩართული, მის გრძნობებს თქვენ გრძნობთ. მის ფიქრებს თქვენ გრძნობთ. მისი ფიქრები თქვენამდე მოდის. მისი მონატრება თქვენ არ გასვენებთ. თქვენს გეფიქრებათ ხოლმე, თქვენს გაგახსენდებათ ხოლმე ეს პიროვნება. ეს პიროვნება თქვენი პარტნიორი რაღაცას აკეთებს, იცით რა? აი, რაღაცას მოქმედება, რაღაც აქტივობა ჩანს იმისათვის, რომ რაღაცენდეს შემზადოს სულიერად, მორალურად, რაღაცნაირად და გადმოდგას ნაბიჯი. აბა, ვნახოთ მე-5. იქნება კი მისგან ნაბიჯები. სურვილი არის ძალიან დიდი. აი, ფიზიკური ტოლვა, როგორც ასეთ ფიზიკური ტოლვა, მუხტი არის ძალიან დიდი. უთქვენოდ ეს ადამიანი ძალიან ცუდად არის, ენატრებით სასწაულად. თქვენს გარეშე ეს ადამიანი, აი, არაფერი არ არის, საქმესაც ვერ კიდებს ხელს. სხვა პარტნიორი არ არსებობს მისთვის.
მე არ დამიკონკრეტები აქ ვიზე ვსაუბრობ, ქალბატონზე თუ მამაკაცზე. ორივესთვის იყოს, მოდით. ორივესთვის იყოს, იმიტომ რომ როგორც მამაკაცები დარდობენ, ასევე ქალბატონები დარდობენ თავიანთ პარტნიორებზე. მეექვსე შეკითხვა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. თქვენი მოლოდინი ჩანს. ეს გაჭიანურდება, დროშია გაწელილი ეს სიტუაცია. თქვენ ელოდებით იმ ბედნიერებას, რომ ეს ადამიანი გადმოდგავს ნაბიჯ თქვენკენ, რომ დაინტერესდება თქვენით. ელოდებით იმ ბედნიერ დღეს. მოდით ახლა შევეკითხოთ ჩვენ სხვა ტაროს. წითელ და შავ ბრილიანტებს ხო გახსოვთ? წითელი და შავი ბრილიანტები სპეციალურად არის ეს ტარო შეყვარებულებისთვის. აი ეს ტარო, უკავსოთ. წითელი და შავი ბრილიანტები. მოდით ნახოთ ახლა. წლის რომელ დროს მოხდება თქვენი შეხვედრა? რამდენ ხანში მოხდება თქვენი შეხვედრა? ნახოთ. რამდენ ხანში მოხდება თქვენი შეხვედრა? აბა ნახოთ ერთი. ეს იქნება შემოდგომაზე. ხო, შეიძლება თქვენ ახლა თქვათ, რომ აი მე შემოდგომამდე რა გაძლებს და შემოდგომამდე ხო დავავიწყდები და ასე შემდეგ. არა, არ დავიწყდებით, ნუ გეშინიათ. იმიტომ რომ ეს ადამიანი ძალიან საქმიანია და თქვენზედაც ფიქრობს, თან თავის საქმეშია ჩართული შემოდგომაზე. და აგრეთვე ეს არის ძალიან გზნებარე გზნობა აქვს თქვენს მიმართ. ძალიან, იმიტომ რომ ეს არის კვერთხების პაჟი. აი ამოვიდა კიდევაც მისი საქმიანობა მატერიალური კეთილდღეობისთვის, იბრძვის და ამოხვედით თქვენ. ესე იგი, მისთვის პრიორიტეტი არის ორი რამე: ერთი თქვენ, ჯერჯერობით ერთი მონეტები და მეორე თქვენ. იმიტომ რომ აი ეს მონეტების ამბავი უნდა მოაწეს იყოს, ანუ ფინანსური საკითხები და შემდეგ თქვენთვის მოიცლის. ასე რომ უნდა მოიტბინოთ. მიწერ მოწერას რაც შეეხება, ნახოთ. მიწერ მოწერას რაღა უდგას წინ, ხო? ხო ისია. აბა ნახოთ. მიწერ მოწერა. როგორ ჩანს? მანიპულირება ჩანს აქ. ორი ადამიანია, რომელიღაცაზე მოქმედებს. ის მოქმედებს თქვენზე, თუ თქვენ მოქმედებთ, მე მგონი თქვენ მოქმედებთ მასზე. თქვენ ახდენთ მის მანიპულირებას. და მას როგორ ენატრებით, რამდენჯერაც გაგახსენდებათ, იმდენჯერ უფრო მეტად გააახსენდებით მას. უფრო მეტად უნდებით მერე, აი, სალაპარაკოთ მოსაფერებლად და საურთიერთობოდ. სიგიჟემდე, მოკლედ, რაღაცა მომენტებში. მისი სურვილების ასრულება, აი აქ ტექსტები წერია. მისი სურვილის ასრულება, ძალიან სასიამოვნო ემოციები. ეს არის ინფორმაციული გაცვლა-გამოცვლა. ფეისბუქი იქნება თუ ინსტაგრამი. სასიამოვნო ემოციები, შეყვარებულობა, სიყვარული, ინტიმური სიახლოვე, ლტოლვა, საჩუქრები, ნიშნობა, ფლირტი. აი ესე. აი ესეთი რაღაცები ჩანს თქვენთან დაკავშირებით. კი ბატონო, საღამოს გზაზე აქ ჩანს თქვენი გასეირნება. შეიძლება იყოს ქალაქგარეთ, შეიძლება ის იყოს, ну, არ ვიცი სადმე. მაგრამ ჩანს ესეთი გასეირნება. სხვათაშორის შემოდგომაზე ესეც. ესეც შემოდგომაზე იყო. მოდით ახლა შევეკითხოთ ჩვენ თქვენი ნაბიჯის გადათქმით რა რეაქცია ექნება მას. ის ისედაც ნატრობს, რომ თქვენ ნაბიჯი გადადგათ. და ეს სიტუაცია ჩაივლის, აი ეს როგორ იცი, ეს მონატრევის სიტუაცია, რომ მას ენატრებით ძალიან და ფიქრობს, როდის დამთავრდება, როდის დასრულდება, აი ეს პერიოდი, როდის ვნახავ მე ამ ადამიანს.
აი რაღაც ესეთი. და თქვენი შეხვედრა ჩანს. თქვენი შეხვედრა ჩანს, შემო მეგობრებო. შეიძლება შემოდგომამდეც მოხდეს თქვენი შეხვედრა. საუბარი. აქ თქვენ შორის ურთიერთობის გარჩევაც ჩანს. იქნება აგრეთვე ფინანსური პრობლემები. მე მგონი უფრო თქვენკენ და შეიძლება მისი დახმარებას დაგჭირდეთ. ეს ადამიანი შესანიშნავი მეგობარია და შეიძლება დაგეხმაროთ. აი ნახეთ რა ჩანს. გვერდში გიდგათ. გვერდში გიდგათ რაღაც ისეთ საკითხში, ისეთ ამბავში, რომელსაც თქვენ მარტო ვერ გააკეთებთ. მარტო ვერ გააკეთებთ, ვერ მოაბავთ თავს. და ეს არკანი გარდა ამისა, არა მარტო გვერდში დგომას ნიშნავს. ეს არის ქორწილი, წერია, ბედნიერება, ძლიერი სიყვარული, მიჯაჭვულობა ერთმანეთზე, გესმით? სიახლოვე, აგრეთვე ნათესავებიც და ოჯახური გაცნობა ოჯახის დონეზე, ოჯახის ღირებულებები, ინტიმური სიახლოვე. აი ეს არკანი. ეს არის ბოლოს შეკითხვა, ანუ ბოლოს იყო ასეთი მეექვსე შეკითხვა. შეუღლდებით, აი რაღაც ესეთი. კი ბატონო, აქ ჩანს ესეთი პასუხი. თქვენი დაოჯახება. აი ამ არკანის მიხედვით ესე ჩანს. მართალია ეს იყო საჯარო გაშლა, მაგრამ შეიძლება ვიღაცეებზე პირდაპირი მნიშვნელობით რეზონირდეს. ეს უკვე არის ერთგვარი პროგრამა თქვენთვის. ვინც იმყოფებით მსგავს ანალოგიურ სიტუაციაში და ღმერთ მაინებოს, რომ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ და მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ბოლოს, ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააწკაფეთ მოწონებაზე, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული და დამშვიდებულიც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.